ზესტაფონის რკინიგზის სადგურის ტერიტორიაზე არსებული საბიფარეშო ორი წელია არ ფუნქციონირებს. მატარებლის ლოდინში დაკაცონ მგზავრებს საჭიროების დროს აქ არსებული მხოლოდ შემაწუხებელი სუნის ჩასუნთქვა უწევთ. Problemas ki rogorc tavat gvitkhres shezlebis da gvarat agvareben. Ori tseltsadi agar ar daketili ar esi akhutuli esi cher suni gvatsukhebs akhla da daqvetili vart mokle. Ra khalevi ver shevdivat shida. No shomia mebo. Bodish vamitkhve ipsa mebe katsem ke equdebiani imaz da kalma raknas kalma. Ramdeni khanin chirdeba toaletis gaketebas da daarsebas rotsa ro 6 3 tveshi parlamentsa sherdeba toaletis gaketebas ra unda katso daakhlovit ert tve kho me tavi rats makhshos arts khashuris sadgurze da arts imaze ra kvia zestafonis sadgurze toaleti ar qopila tsamobdan me tsaval katsi var akhla amtuji gadasvili viqavi igidgan amige sagatsa da mara khali satsevides katso khalma kabakhu var me katsi var da miudgevi bodis svikhti am amis gulitsatvis mara khali satsevides khali Limonati da tsqali verdamilevi midrava im rodalo tsqals garelas barnaiba sheva banka khornovataro kheliti da sunqash porto banka mar qela jideva jigero qela jidevas betvegia qela jideva anka vichamut sagan zalush zalush qela naigo zalushileva ayn chra raqche bagat ramganamiro ese rom ara bagat qela rato undai e problema rako undai magat chra ra გაკეთებულია პროექტი შევა წყალი და იქნება ტუალეტი. პროექტი ტუალეტი გაკეთებულია. და ორი წელია კეთდება ეს ამდენხან არ დასრულდა. ორი წელი არა, ერთი წელი კეთდება, 6 თვე. ერთი წელი იქნება ხალხი? ხალხი იქნება ესე აბარ თუ არ აშენ რაინდ გამო ეს. რატო არ აშენ? გაკეთებულია და გამზად მე რომ მეკითხები და ხარ ვარ მაგისტრის არის პროპერტი მენეჯმენტი, უნდა კითხოთ მას და რატო არ აშენ? აქ თუნდა უნდა ვუთხრათ იმას. მე რას მეკითხები და მე არ ვარ მაგისტრის. ჟურნალისტი გირეკავთ ინფო 9-დან. ქალბატონო მეგი, ზესტაფონში ვიმყოფებით ჩვენ ამ წუთას რკინიგზის სადგურზე და ზესტაფონში რკინიგზის სადგურზე ორი წელიწადია არ ფუნქციონირებს ტუალეტი და ამასთან დაკავშირებით და წყალი არ არის სასმელი წყალი. და რას გვეტყვით, რატომ არის ეს ასე? რატომ არ არის ტუალეტი და სასმელი წყალი? ტუალეტი მალე იქნება და სასმელი წყალი. სეზონისთვის სავარაუდოდ მაქსიმუმ სამკვირაში ყველაფერს დასკიდ. ეს ორი წელია ქალბატონო მეგი, ორი წელი. და ერთი წელიც ამ ერთი წლის განმავლობაში რატომ ამდენხან არ მოხერთა ქალბატონო მეგი ამ ტუალეტის დასრულება? სახელმწიფო კომპანია ვარ, შესაბამისად შეხვდები ხანოს გაკეთდა ყველაფერი და ტენდერი გამოცხადდა, სამშენებლო კომპანია დავიკირავეთ, რომელმაც აშენა, მე შემდეგ დავადასტურეთ, მივიღეთ შესაბამის სამუშაოები და ასე შემდეგ. პროცედურა არის საკმაოდ დიდი.